საღამოშვიდობის და პირდაპირ ეთერშია საინფორმაციო გამოშვება დღის მთავარი თემებით მე თუნაინც პირველი ვარ. წლის სკანდალური საქმის სასამართლო დასასრულს უახლოვდება. ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმეზე განაჩენს მოსამართლე ხვალ გამოაცხადებს. ბრალდებული დეკანოზი განაჩენის მოლოდინშია ვიდრე ხვალინელ გადაწყვეტილებას გავიგებთ, მანამდე საქმესთან დაკავშირებით ახალი დეტალები ხდება ცნობილი. მედიაში იმფარული ვიდეოს რამდენიმე ნაწილი გასაჯაროვდა, რომელიც პროკურატურამ საზოგადოებას არასრული ვარიანტი შესთავაზა. ქეთევან გრიგორაშვილი გვეტყვის, რა დეტალები იკვეთება აღნიშნულ ვიდეო მასალაში და როგორია მამა გიორგი მამალაძის უფლებადამცველების მოლოდინი ხვალინელ პროცესზე. ხვალ 12 საათზე გახდება ცნობილი ბოლო დროის ერთ-ერთი ყველაზე რეზონანსული ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმეზე დაკავებული დეკანოზის განაჩენი. განაჩენის გამოცხადებამდე ერთი დღით ადრე კი ტელეკომპანია რუსთავიორმა გაასაჯაროვა ის ვიდეო მასალა, რომელიც პროკურატურის მიერ რამდენიმე თვის წინ გასაჯაროებულ ვიდეოში არ მოხვდა. აღნიშნულ ჩანაწერში ასახულია მამა გიორგი მამალაძის საუბარი, სადაც ამბობს, რომ გერმანიაში ჩასვლა პატრიარქის ძმისშვილმა მეუფე დიმიტრი შიოლაშვილმა სთხოვა. სატელეფონო კავშირი დაადასტურა და ამ საუბარში უჩვეულოს ვერაფერს ხედავს თავად მეუფე დიმიტრი და მისი თქმით მან მამა გიორგი მამალაძეს მხოლოდ გერმანიაში ჩასვლის კურთხევა მისცა. ანალოგიური პოზიცია აქვს დეკანოზის უფლებადამცველებსაც და მიხეილ რამიშვილი აცხადებს, რომ ყველა მტკიცებულების გათვალისწინებით დაცვის მხარე ფიქრობს, რომ ხოლ მოსამართლე გამამართლებელ განაჩენს გამოიტანს. კიდევ ერთი დეტალი, რომელიც დღეს მედიაში გავრცელდა, იმ ცნობილი ფრაზის გაგრძელებაა, სადაც დეკანოზი შორენა თეთრუაშვილის მარილზე გაშვებაზე საუბრობდა, თუმცა ამ წინადადების დასასრული მისმა უფლებადამცველებმა აქამდეც არაერთხელ გააჟღერეს. დიმიტრი დავით იქ არის? მან მომწერა, რომ ჩამოსვლა უნდა გერმანიაში მე მას გადმოუგზავნე სასტუმროს და კლინიკის მისამართი თანხმობა მიეცი ჩამოსვლაზე და ეს იყო დაახლოებით 2 რიცხვში. ვიზიზე ფიქრა ის, რომ პატრიარქი იკეთებდა ოპერაციას და იყო ათეულობის ადამიანი ჩამოსული, იყო სასულიერო პირები, იყო მთავრები, იყო საერო ადამიანები და მან გამოთქვა სული წინა მკურნალობის დროს ის არაერთხელ ყოფილა ჩამოსული სხვადასხვა კლინიკებში და აქაც გამოთქვა სული და თუ შეიძლება ჩამოვადა და მე თანხმობა მივეცი. ესე მითითება იმის, რომ თუ მეუფე დიმიტრიმ დაურეკა და რაღაცა იგეგმებოდა, ეს არის აბსურდი იქიდან გამომდინარე, რომ თავისი კლინიკის დირექტორი იყო ეს ერთი და გარკვეულწილად თავისი ვალდებულება და მოვალეობა ჰქონდა მამა გიორგის პატრიარქის წინაშე. და ეხლა იქ მეუფე დიმიტრი დაურეკავდა თუ მეუფე იაკობი თუ გერასიმეს მაგათი ურთიერთობა თვითონ უკეთესად იციან. თუ ჩვენ ცხოვრობთ ნორმალურ სამართლებრივ ქვეყანაში, თუ მოსამართლე გაითვალისწინებს ყველაფერს იმ მტკიცებულებებს, რაც ბუნებაში რეალურად არსებობს, რომლითაც დასტურდება, რომ მამა გიორგის არანაირი დანაშაულის მზადებაში მონაწილეობა და განზრახვა არ ქონია, არანაირი ანგარება არ გააჩნდა. არანაირი შემხებლობა არ ქონდა ამ ციანიდთან. ჩემთვის წარმოუდგენელია, რომ მოსამართლემ გამომტყუნებელი განაჩენი მიიღოს თუ დამოუკიდებელი იქნება. 2017 წლის 10 თებერვალს გერმანიაში გამგზავრებამდე თბილისის საერთაშორისო აეროპორტში მამა გიორგი მამალაძე დააკავეს. პროკურატურის ცნობით მისი ბარგის დათვალიერებისას ამოიღეს მომწამლელი ნივთიერება ნატრიუმის ციანიდი. დეკანოს ბრალადედება საქართველოს საპატრიარქოს მდივან რეფერენტის შორენა თეთრუაშვილის განზრახ-მკვლელობის მომზადება ანგარების მოტივით, რაც 16-დან 20 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გარდა ამისა, მას ბრალადედება ცეცხლსასროლი იარაღის უკანონოდ შეძენა შენახვა. დეკანოზი მერვე თვეა, რაც პატიმრობაშია საქმის განხილვა თბილისის საქალაქო სასამართლოში 4 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა. თავად დეკანოზი ბრალს არ აღიარებს და განაჩენის მოლოდინშია, რომელსაც მოსამართლე ხვალ 12 საათზე გამოაცხადებს. დავუდგათ, რა გადაწყვეტილებას მიიღებს მოსამართლე ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმის დეტალებით ქეთევან გრიგორაშვილი გვერდებოდა. სიცოცხლით სავსე ქალაქი ამ სლოგანით კახა კალაძემ ცოტა ხნის წინ საარნჯობესება და სატრანსპორტო მოძრაობის მოწესრიგება. კიდევ რა საკითხებზე გაამახვილა ყურადღება ოცნების მერობის კანდიდატმა სანდრო თოდაძე ესწრებოდა საარჩევნო პროგრამის წარდგენას და ახლო პირდაპირ ეთერში მოყვება.
ეთუნა ეკოლოგიური და სატრანსპორტო მიმართულებების გარდა დღევანდელ პრეზენტაციაზე მნიშვნელოვანი ყურადღება დაერთმო დედაქალაქში განსახორციელებელ სხვადასხვა მიმართულებებს. ეს არის დედაქალაქის ეკონომიკური, ასევე პოლიტიკური, მენეჯმენტური და ასევე კულტურული საგანმანათლებლო მიმართულებებით განსახორციელებელი გეგმები, რომელსაც ქართული ოცნება გამარჯვების შემთხვევაში აპირებს განახორციელოს დედაქალაქში. დღეს მერობის კანდიდატმა ქართული ოცნებიდან კახი კალაძემ ასევე ამორჩევლად მისი გამარჯვების შემთხვევაში დააპირდა, რომ მოგვარდება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა შეიძლება ითქვას ქალაქში არსებული, ეს არის პარკინგისა და საცობების პრობლემა. ასევე კახი კალაძის განცხადებით დაგეგმილი არის სატრანსპორტო მიმართულებით სხვადასხვა ცვლილებები განახლება სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რასაც ისაუბრა კახი კალაძემ, ეს გახლავთ ავტომობილების ტექნიკური დათვალიერება, რომელსაც როგორც კახი კალაძე ამბობს, მისი გამარჯვების შემთხვევაში აპირებს, რომ დედაქალაქის მერიამ ამ ინიციატივას დაუჭიროს მხარი. ასევე საუბარი შეეხო ურბანულ პოლიტიკას. კახი კალაძე ამბობს, რომ მისი გამარჯვების შემთხვევაში მოხდება რეაბილიტაცია და გამაგრება იმ ავარიული შენობა ნაგებობებისა და კულტურული ძეგლებისა, რომელიც დედაქალაქში არის. ასევე ქართული ოცნების თბილისის მერობის კანდიდატი ამბობს, რომ მისი გამარჯვების შემთხვევაში დაიხვეწება ის მართვისა და მენეჯმენტის პოლიტიკა, რომლის განხორციელებასაც ქართული ოცნება გეგმავს. პირველი რაც გაკეთდება, აუცილებლად შემუშავდება ავარიული და ძველი შენობების ინვენტარიზაციისა და გამაგრება ჩანაცვლების ერთიანი გეგმა. ძველი თბილისის რეაბილიტაცია ეს იქნება ერთ-ერთი მთავარი მიმართულება ჩვენი გუნდისთვის. საბოლოოდ გვაქვს მოსაწესრიგებელი საგზაო ინფრასტრუქტურა და წყალმომარაგების სისტემა. აქტიურად გაგრძელდება ქალაქის კეთილმოწყობითი სამუშაოები, განსაკუთრებული ყურადღება დაეთმობა უწყვეტი წყალმომარაგების პრობლემის სრულად გადაჭრას თბილისის ყველა უბანში. ასევე მნიშვნელოვანია საზოგადოებრივი ტრანსპორტის განახლება, ის უნდა გავხადოთ არა მხოლოდ კომფორტული და მოწესრიგებული, არამედ პოპულარულიც. განხორციელდება მეტროს რეაბილიტაციის მასშტაბური სამუშაოები, არსებული მეტროსადგურების რეკონსტრუქცია და იგეგმება მეტროს ახალი ხაზების განვითარება. განახლდება თბილისის ავტობუსისა და მიკროავტობუსების პარკი, თანამედროვე ტიპის კომფორტული ავტობუსებით. მოწესრიგდება პარკირების სისტემა. მოეწყობა მიწისზედა და მიწისქვეშა პარკინგის ინფრასტრუქტურა სისტემა. მე ძალიან მიხარია ის, რომ ყოველწლიურად ტურისტების რაოდენობა ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს დედაქალაქში იზრდება, თუმცა მეტი შესაძლებლობები გვაქვს, მეტი შეგვიძლია ამ მიმართულებით, რომ თბილისი უფრო მომხიბვლელი, უფრო მიმზიდველი გახდეს უცხოელი ტურისტებისთვის. წინასაარჩევნო სამოქმედო 7 პუნქტიანი გეგმის პრეზენტაცია ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში გაიმართა. მომდევნო დღეების განმავლობაში კი ქართული ოცნების დედაქალაქის მერობის კანდიდატი კახი კალაძე გეგმავს უშუალოდ ამომრჩეველს შეხვდეს და მათთან დეტალურად გაიაროს ყველა ის დაპირება, რომელსაც ამომრჩეველს გამარჯვების შემთხვევაში ჰპირდება. თითოეული საკითხი, რომელზეც იყო დღეს საუბარი, დაწყებული ურბანული განვითარების პოლიტიკით, ვიცით, რომ დღეს თბილისს აწუხებს, თბილისელებს აწუხებს ქაოტური განაშენიანების პრობლემა, უსახური მშენებლობები, ზოგადად, ასე ვთქვათ, ქაოტური განვითარება ქალაქის და ეს საკითხი აუცილებლად უნდა მოწესრიგდეს ძალიან დახვეწილი გეგმით, რომელიც საბოლოოდ დამუშავდება, აუცილებლად თბილისის მერის მიერ და დამტკიცდება თბილისის საკრებულოს მიერ. დაგეგმილია გაიზარდოს თბილისის შემოსავლები, ბიზნესის, საზოგადოების და სახელმწიფოს ინტერესების თანხვედრით განვითარდეს ეკონომიკა მომავალში ჩვენს დედაქალაქში, შეიქმნას ინვესტორებისთვის მოქნილი, ხელსაყრელი გარემო ისე, რომ ქალაქის ეკოლოგია და თითოეული მოქალაქის ინტერესები იყოს დაცული. ერთ-ერთი მთავარი და პრიორიტეტული გახდა სატრანსპორტო პოლიტიკა, რომელიც ითვალისწინებს ჩვენი თანამოქალაქეებისათვის ისეთი პრობლემების მოხსნა, შერბილებას და მთლიანად მოსწორ, როგორიც არის საცობისგან გამოწვეული პრობლემები, როგორიც არის საზოგადოებრივი ტრანსპორტის ნაკლებობა. დარწმუნებული ვარ, რომ იმ ყველაფრის ეფექტურად, სწორად განხორციელების პირობებში ჩვენი ქალაქი და ყველა უბანი ბატონმა კახიმ აღნიშნა, რომ თბილისის ყველა უბანში იქნება სიცოცხლე, იქნება ცენტრი თბილისის ყველა უბანში და შესაბამისად ჩვენი ქალაქი იქნება ძალიან მალე სიცოცხლით სავსე ქალაქი.
ქართული ოცნების დედაქალაქის მერობის კანდიდატი კახი კალაძე 22 ოქტომბრის არჩევნებისთვის გამარჯვებისთვის ემზადება. დღევანდელ პრეზენტაციას სამოქმედო გეგმისა და გაწერილ მიმართულებებს, რომელსაც კახი კალაძე გამარჯვების შემთხვევაში გეგმავს, როგორც უკვე მოისმინეთ, დაესწრნენ აღმასრულებელი და საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლები ხელისუფლებიდან. მადლობა, პირდაპირ ეთერში სანდრო თოდაძე გვერდებოდა. თბილისის მერობისთვის კიდევ ერთი კანდიდატი აპირებს ბრძოლას. გავრცელებული ინფორმაციით ტელეკომპანია კავკასიას სახის ჟურნალისტი დავით აქუბარდია პოლიტიკაში მინდის. მედიაში გავრცელებული ინფორმაციის თანახმად აქუბარდიას კანდიდატად ქართველ ტრადიციონალისტთა კავშირი უახლოეს დღეებში წარადგენს. თავად ჟურნალისტი აღნიშნულ ინფორმაციას არც უარყოფს და არც ადასტურებს. ქართულ ტრადიციონალისტთა კავშირის თავმჯდომარე აკაკი ასათიანი კი აცხადებს, რომ თუ ჟურნალისტი მოინდომებს მათი მერობის კანდიდატი იყოს, წინადადებას სიამოვნებით დათანხმდება. აშკარად ჰომოსექსუალისტურია უკაცრავ. მე ამისთვის საგანგებო განცხადებას გავაკეთებ ერთ დღეში. მე არც ვარქო და არც ვადასტურებ ამ ფაქტს. ამით შემოვიფარგლოთ ეს დარაცხუდეთ ფაქტა მოულოდნელი იყო ჩემთვის ეს განცხადება. ელა პარტიასთან მაქვს ნორმალური ურთიერთობა, ცივილიზებული ურთიერთობა, ყველას რაღაცა კონსულტაციები აქვს, რაღაც ჩემები აქვს, ჩავლებრივი მოვლენა არის ეს. ჩვენ სადავართ ადრევე გამოვაცადეთ, ვინც მოიდომებს საზოგადოებიდან დაუცნობთ ერობას, ყველაფერს თელი ჩვენი დაცკი გონდა ჩვენ გვაქვს წარმომადგენლები და სარეკლამო დრო. დავით თუ გადაწყვეტს ჩვენ სიამოვნებით დაცოს კითხეთ, ჩვენ როგორც გადაწყვეტავს ისე იქნება. და კონკრეტულად თუ გქონდა თქვენგან შეთავაზება ბატონ დავითს? ჩვენგან არა დაცოს დაინტერესა ამ ჩვენმა წინადადებამდე. ჩვენც ახლა დაცო ცეთი კანდიდატურა იქნებოდა ერთ-ერთი სერიოზული კონკურენცია ბრძოლაში. ჯერჯერობით უცნობია რა გადაწყვეტილებას მიიღებს დავით აქუბარდია. ცნობილია, რომ ერთობა ახალი საქართველოს სახელით თბილისის მერობისთვის გიორგი ვაშაძე იბრძოლებს. კანდიდატი დედაენის ბაღში მოძრაობის დამფუძნებელმა ნიკოლოზ ვაშაკიძემ წარადგინა. მოძრაობის წევრებს და მხარდამჭერებს სიტყვით გიორგი ვაშაძემ მიმართა. ვაშაძემ ერთიანობის აუცილებლობაზე ისაუბრა, ასევე დამსწრეს საზოგადოებას დედაქალაქის განვითარების გეგმა გააცნო. ახლოს არის, რომ ჩვენ დღეს გვინდა შემოგთავაზოთ ის ზემიზანი, რის გარშემო შეგვიძლია გავერთიანდეთ. საქართველოს მსოფლიოს ძლიერ სახელმწიფოთა შორის, ხოლო თბილისი ძლიერ ქალაქთა შორის. აი ეს უნდა იყოს ჩვენი მიზანი. ჩვენი გეგმა შედგება სამი მნიშვნელოვანი კომპონენტისგან. პირველი, ეს არის უსაფრთხოება და კომფორტი თითოეულ ჩვენს მოქალაქეს. მეორე, ეს არის განათლება და განვითარება, ცოდნა და განვითარება. მესამე, ეს არის დასაქმება და წარმატება. საკონსტიტუციო ცვლილებებზე მსჯელობის სამთვიანი პერიოდი ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის კვლავ ურთიერთბრალდებების ფონზე მიმდინარეობს. პარლამენტის საშემოდგომო სესია კი ხვალ გაიხსნება. მმართველი გუნდი საკონსტიტუციო პროექტის მიღებას თვის ბოლოსთვის აანონსებს, ოპოზიცია კი ხელისუფლებას დიალოგის გაგრძელებას თავაზობს და მოუწოდებს, რომ სადავო დოკუმენტი დაჩქარებული წესით არ დაამტკიცოს. როგორია მხარეთა პოზიცია, რუსუდან ჯაბანიშვილი განავრცობს თემას. დიახ, მას შემდეგ, რაც მმართველი გუნდის წევრებმა არაერთხელ განაცხადეს, რომ საკონსტიტუციო ცვლილებათა პაკეტს უახლოეს პერიოდში საბოლოოდ დაამტკიცებენ, შეიძლება ითქვას, რომ მთავარი კითხვა ოპოზიციის გეგმებს უკავშირდება. ამავე დროს ვენეციის კომისიის თავმჯდომარე და მდივანი მმართველი გუნდის წევრებს სულ უფრო ხშირად მოუწოდებენ კონსენსუსის მიღწევისკენ. უფრო კონკრეტულად, რაც აცხადებენ საერთაშორისო ექსპერტები და რაც გეგმავს ოპოზიცია, ნახეთ სიუჟეტში. ქართული ოცნება ოპოზიციის წინააღმდეგობისა და ვენეციის კომისიის არაერთი რეკომენდაციის მიუხედავად გადაწყვეტილების შეცვლას არ აპირებს და თვის ბოლოს საკონსტიტუციო ცვლილებების მესამედ მოსმენით დამტკიცებას გეგმავს. ვენეციის კომისიის მდივანმა დღეს ხელისუფლებას მოუწოდა არ დაამტკიცონ ცვლილებები მანამ, სანამ კომისია ოქტომბერში დოკუმენტთან დაკავშირებით საბოლოო დასკვნას არ გამოაქვეყნებს. ეს არის მესამე მოსმენა და არსებით ცვლილებებს ჩვენ უკვე არ უნდა ველოდეთ მესამე მოსმენისთვის. ოპოზიცია გველაპარაკება ულტიმატუმის ენით, ამ ენით საუბრის შემთხვევაში ჩვენ დიალოგზე ალბათ ვერ ვილაპარაკებთ, იმიტომ რომ მოგეხსენებათ დიალოგი არის იმ შემთხვევაში, როდესაც ორივე მხარეს მზად არის გარკვეულ დათმობებზე წავიდეს. ამ შემთხვევაში სამწუხაროდ ოპოზიციისგან ჩვენ ეს მზაობა ვერ დავინახეთ. ოპოზიციური პარტიები, რომლებიც მოლაპარაკებების ჩაშლაში ხელისუფლებას ადანაშაულებენ, დოკუმენტს არალეგიტიმურად მიიჩნევენ და საპროტესტო აქციებს არ გამორიცხავენ. გამოვიყენებთ ყველა იმ ბერკეტს, რომელიც გვაქვს საერთაშორისო მიმართულებით, რომ კიდევ ერთხელ აუხსნათ მდგომარეობა ჩვენ პარტნიორებს, მეგობრებს. დავბრუნდეთ მოცემულობაში, რომ 2020-ში გადავდივართ მთლიანად პროპორციულ სისტემაზე
და შეეშვან ხალხს. აქვს უფლება აირჩიოს თავის პრეზიდენტი. დაანებონ ხალხის უფლებას აირჩიოს პრეზიდენტი, თორე ძალიან ინანებენ სათითაოთაც და ერთად. ხელისუფლებას მყარად აქვს გადაწყვეტილი შეინარჩუნოს სწორედ მაჟორიტარული პროპორციული საარჩევნო სისტემა, რაც მისთვის მომგებიანია და სრულად დაუმსახურებელ და აბსოლუტურ უპირატეს მდგომარეობაში აყენებს სხვა სუბიექტების მიმართ არჩევნებში. მას გადაწყვეტილი აქვს მიიღოს ერთპარტიული კონსტიტუცია, რასაც არ მოყვება ლეგიტიმაცია ამ კონსტიტუციის საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან, ევროსაბჭო და ვენეციის კომისია მას არალეგიტიმურად გამოაცხადებს. შესაბამისად, ქვეყანა წავა დიდი ნაბიჯებით ავტოკრატიული განვითარებისაკენ. ჩვენ მზად ვართ დავიწყოთ ყველა ოპოზიციური პოლიტიკურ პარტიასთან კონსულტაციები, რათა დაიწყოს მასობრივი აქციები სახელმწიფო საკონსტიტუციო გადატრიალების წინააღმდეგ, რომელსაც დანაშაულებრივად ახორციელებს ივანიშვილი და მისი დამნაშავე რეჟიმი. სხვა პოლიტიკური პარტიებისგან განსხვავებით, რომლებსაც ამ ეტაპზე მოქმედების კონკრეტული გეგმა არ აქვს, პატრიოტთა ალიანსში უახლეს პერიოდში ქუჩის აქციების დაწყება უკვე დაანონსეს. მესამე მოსმენის დროსაც კი არის შანსი განხორციელდეს ცვლილებები, მაგალითად მოხდეს სარედაქციო ცვლილება და ნაცვლად იმისა, რომ 2024 წელს ეწეროს პროპორციულ სისტემაზე გადასვლა, ჩაიწეროს, რომ პროპორციულ სისტემაზე ჩვენ გადავალთ 2020 წლიდან. ცვლილებების დამტკიცების შეჩერებისკენ და მთელი პროცესის თავიდან დაწყებისკენ მოუწოდებენ ქართულ ოცნებას კონსტიტუციონალისტები. მათი თქმით, ხელისუფლება დოკუმენტის პირვანდელ ვერსიას მალავს და მის ფარულად ჩასწორებას ცდილობს. გამოსავალი არის ის, რომ ხელისუფლებამ გაითვალისწინოს ის რეკომენდაციები, საბოლოოდ რაც ვენეციის კომისიას აქვს და ეს ნიშნავს იმას, რომ პროცესი თავიდან უნდა დაიწყოს. ეს იქნებოდა გამოსავალი. თუმცა მე ხა რეალურად რო გითხრათ, რომ ესე ჯერა რომ ასე მოხდება, რომ შეხვიდეთ და შეამოწმოთ პარლამენტის ვებგვერდზე არ დევს კონსტიტუციის ის პროექტი, რომელსაც ორი მოსმენით ეყარა კენჭი. ერთი თვის წინ ეს პროექტი საჯაროდ ხელმისაწვდომი იყო. გააქვს რომ ხელისუფლებამ და ეხლა მიდის სავარაუდოდ ჩასწორებების პროცესი. აი ამ დაგვარ ჩიხურ სიტუაციებს უნდა მოერიდოს ხელისუფლება. დღის ბოლოს ვენეციის კომისიის პრეზიდენტი საქართველოს კონსტიტუციის პროექტს ტვიტერზე გამოეხმაურა. მოლაპარაკებების გზით შესწორებულ კონსტიტუციასთან დაკავშირებით კონსენსუსის მიღწევის ჩავარდნა სამწუხაროა. წერს ჯანი ბუკიკიო. ვენეციის კომისია ახალ კონსტიტუციაზე საბოლოო დასკვნას ოქტომბრის დასაწყისში გამოაქვეყნებს. ცოტა ხნის წინ ამ საკითხთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა პარლამენტის თავმჯდომარემ. ირაკლი კობახიძე აცხადებს, რომ დოკუმენტში მხოლოდ სარედაქციო ცვლილებები შევა და მას საშემოდგომო სესიაზე მესამე მოსმენით დაამტკიცებენ. ხისთვის ალბათ უკვე მომაბეზრებელია ეს ყველაფერი. ჩვენ გვაქვს შემუშავებული ძალიან დახვეწილი პროექტი, კონსტიტუციური კანონპროექტი და ეს დოკუმენტი აუცილებლად იქნება მიღებული საშემოდგომო სესიაზე იმ სახით, როგორი სახითაც არის დამტკიცებული მეორე მოსმენით, რა თქმა უნდა, სარედაქციო ცვლილებების გათვალისწინებით. რაც შეეხება კონსულტაციებს, კონსულტაციები აუცილებლად გვექნება თარიღთან დაკავშირებით, მათ შორის ვენეციის კომისიის წარმომადგენლებთან. საკონსტიტუციო ცვლილებებს კენჭს საკანონმდებლო ორგანოში სავარაუდოდ თვის ბოლოს უყრიან, თუმცა მას ოპოზიციის მხარდაჭერა არ ექნება. მადლობა, ეს რუსუდან ჯაბანიშვილი იყო. და დღის სხვა მთავარი თემები ართანაში მთის ფერდობზე გაჩენილი ცეცხლი ისევ არ არის ლოკალიზებული. ხანძარი ალპურ ზონასა და ტყის ფოთლოვან ნაწილშია გავრცელებული. მივალი ადგილის გამო სტიქიის ზონაში ცოცხალი ძალა ვერტფრენით ჩავიდა. სამაშველო ოპერაციაში ჩართული ავიაციაც. ადგილიდან ბოლო ინფორმაციებს ანა ახალაია მოგვიყვება. კახეთში ართანას ხეობაში უკვე 4-ვე ვერტმფრენმა ღამისა და რთული ხილვადობის გამო შეაჩერა სალიკვიდაციო სამუშაოები. ისინი ლოკალიზების პროცესში ხვალ დილის 6 საათიდან ჩაერთვებიან. ჩვენ სულ ცოტა ხნის წინ ვესაუბრეთ საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის წარმომადგენელს, რომლის ინფორმაციითაც დღეს ართანას ხეობაში სალიკვიდაციო პროცესისას ცოცხალი ძალებიდან 2 ადამიანი დაშავდა, თუმცა მათ მძიმე დაზიანებები არ მიუღიათ და საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის წარმომადგენლის ინფორმაციით მათ ჯანმრთელობას საფრთხე არ ემუქრება. როგორც უკვე გითხარით, ვერტფრენება უკვე შეაჩერეს მუშაობა აღნიშნულ ტერიტორიაზე, მუშაობას ვეღარ აგრძელებენ რთული რელიეფური პირობების გამო. ვერც ცოცხალი ძალის წარმომადგენლები, ისინიც ვერტფრენების მსგავსად დილის 6 საათიდან შეუდგებიან სალიკვიდაციო პროცესს. რაც შეეხება ზოგადად ვითარებას ართანას ხეობაში, დღეს მთელი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა ამ ტერიტორიაზე ლოკალიზაციის
პროცესი, ორი ქართული და ორი ირანული ვერტმფრენი ცდილობდა ართანას ხეობაში ხანძრის ლოკალიზებას. ყველაზე დიდ პრობლემას მე მაყურებელ შევახსენებ ქმნიდა ის, რომ რთული რელიეფური პირობების გამო შესაბამისი სამსახურის წარმომადგენლები ვერ ახერხებდნენ გზის გაჭრას და შესაბამისად მეხანძრე მაშველებს უწევდათ ფეხით გადაადგილება რამდენიმე საათის განმავლობაში, რომ ისინი მისულიყვნენ ხანძრის კერამდე, ასევე ისინი გადაადგილდებოდნენ ვერტმფრენის საშუალებითად. ამ დრომდე არ არსებობს ზუსტი ციფრი იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენ ჰექტარზეა გავრცელებული ხანძარი. ჯერჯერობით არ არსებობს კონკრეტული ციფრი იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენ ჰექტარზეა გავრცელებული ართანას ხეობაში ხანძარი და ასევე რთულია წინასწარ პროგნოზის გაკეთება იმასთან დაკავშირებით, თუ ხანძრის სრული ლიკვიდაცია. ინტენსიურად მიმდინარეობდა თელი დღის განმავლობაში მუშაობა, რამაც გამოიღო ცალკეული შედეგები, თუმცა უნდა აღინიშნოს ისიც, რომ სამუშაო არის ლოკალიზებულია ქვემოთა მხარე და მივიწევთ ჩვენ ზემოთა მხარეს და როგორც მოგესალმებათ, ჩვენ დილას გადავწყვით დესანტი, განსაკუთრებით დავალება დეპარტამენტი და ჩვენი მეხანძრე მაშველების გარკვეული რაოდენობის და ორი მხრიდან ხდება ხანძართან ბრძოლა და ლოკალიზება. ხანძართან ბრძოლა ნამდვილად შედეგიანი არის გამომდინარე იმ სირთულეებიდან, რა სირთულეებსაც ჩვენ გაწყდებით, ეხლა უკვე მუდმივი მონიტორინგი მიმდინარეობს, რომ რაიმე დაკვამლიანება ან აალება არ მოხერხდეს. ვიმეორებ, რომ ტერიტორია არის ისეთი, რომ არანაირი ტექნიკის მიყანა იქ არ შეიძლება. წყლის მიზიდვაც კი ვერტმფრენით წარმოუდგენლად რთული არის, შეუძლებელი არის. როგორც უკვე გითხარით, 4-ვე ვერტმფრენმა და ასევე ცოცხალმა ძალამ ღამის რთული ხილვადობისა და რთული რელიეფის გამო კახეთში ართანას ხეობაში სალიკვიდაციო სამუშაოები შეაჩერა უკვე დილის 6 საათიდან კი ორი ქართული ვერტმფრენი, ორი ირანული ვერტმფრენი და ასევე ცოცხალი ძალა, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის წარმომადგენლები, ისევე მეხანძრე მაშველები გააგრძელებენ ხანძრის ლოკალიზებას. მადლობა ანა. კახეთში თუშეთსა და ხულოში ხანძრების ლოკალიზებას მეხანძრები ამ დრომდე ცდილობენ. სტიქის ზონებში სალიკვიდაციო სამუშაოები დილის 6 საათიდან განახლდა. დღის განმავლობაში ხანძარს ორი ირანული ვერტმფრენი და ერთი შინაგან საქმეთა სამინისტროს კუთვნილი სამაშველო ვერტმფრენი აქრობდა. ართანის დღეში ცეცხლის ლოკალიზებისთვის მიმდინარე სამუშაოებში დღეს ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის 400-ზე მეტი თანამშრომელი დამატებით ჩაერთო. დღესვე ცნობილი გახდა, რომ ხვალ ხულოში ხანძრის ჩაქრობით ოპერაციაში ვერტმფრენი ჩაერთვება. სოფელ ართანაში კოხტას მთის ფერდობზე, სადაც ხანძარს მესამე დღეა ებრძვიან, სალიკვიდაციო სამუშაოები დილის 6 საათიდან განახლდა. დღის განმავლობაში ხანძარს ორი ირანული ვერტმფრენი და ერთი შინაგან საქმეთა სამინისტროს კუთვნილი სამაშველო ვერტმფრენები ებრძოდა. სტიქის ზონაში დილიდან განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის 400-მდე თანამშრომელი ჩაერთო. დღეს დილიდან ხანძრის ქრობის პროცესში ჩაერთო განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის 400-მდე თანამშრომელი, ასევე ხანძრის ქრობის პროცესში ჩართული არის ავიაცია. იმის გამო, რომ ფართობი არის ძალიან რთულად მისადგომი, ჩვენ არ გამოვრიცხავთ, რომ ხვალინდელი დღეც გარკვეული ძალების მობილიზება დაგვჭირდეს, რომ მუდმივი მონიტორინგი გქონდეს, რომ ცეცხლის ყველა კერა იქნას მაქსიმალურად გაუნებყოფილი. ღამეს იყო ჭიქაქუხილი, მეხი იყო და ორ ადგილას ჩამოვარდა და ორ ადგილას გაჩნდა. 50-60 ჰექტარზე იყო, მაგრამ ახლა გადიდებოდა. რო იწვის, მერე ახალი კერები ჩნდება. დღეს საღამოთი ვარაუდობთ, რომ უნდა შეიკრას რა ისე, რომ აღარ გავცელდეს. მეხანძრე მაშველებმა დილიდან განაახლეს მუშაობა თუშეთშიც. სოფელ ხახაბოს მიმდებარე ტერიტორიაზე ცეცხლმა 20 ჰექტრამდე მიწის ფართობი გაანადგურა. ადგილზე დაახლოებით 200-მდე ცოცხალი ძალა მუშაობდა. ცეცხლის ჩაქრობაში ჩაერთო სასაზღვრო პოლიციის ვერტმფრენიც. ჩვენ რეჟიმში ვაგრძელებთ მუშაობას, ჩართული ვართ ყველა მაშველები, რეინჯერები, მოსახლეობა. მოსახლეობის ნაწილი კიდევ დაემატება დღეს. და ვერტმფრენს ველოდებით რა, ვერტმფრენს აუცილებლად გამოფრინდება. იმედია, რომ დღეს მოახერხებთ ამ ხანძრის ლოკალიზებას. ხანძრის სალიკვიდაციო სამუშაოები დილის 6 საათისთვის განახლდა ხულოშიც. შავნაბადას მთაზე რთული რელიეფის გამო ცეცხლის კერებთან ტექნიკის მისვლა შეუძლებელი იყო. ამიტომ ხანძარს ცოცხალი ძალა 100-მდე სახანძრო სამაშველო ბრიგადა და მეტყევეები ერთად ებრძოდნენ.
მოსახლეობას საფრთხე არ ემუქრება. აქ მობილიზებულია, რა თქმა უნდა, სამაშველო სამსახურების, შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა ქვედანაყოფები, ასევე გარემოს დაცვის სამსახურები, მოკლედ მოსახლეობა, მთავრობა ყველანი აქ ვართ. შუა დღესაც საგრძნობლად მოიმატა ცეცხლის გავრცელების ალბათობამ, შეინიშნებოდა სამიგერა. დაკვირვების შედეგად ერთი ნახევარსაც ვაკვირდებოდი, რამდენად გავრცელდებოდა. რომ მოიმატა კერება, გადავწყვეტ ჩვენი ერთ სოფლის გამგებელი იყო იმან და გადავწყვეტ შეგვეტყობინებია. თანდათანობით უფრო მატულობს, მით უმეტეს ამას დაერთო ქარის პერიოდი, ქარიც აქროლა და უკვე ძალიან საშიშია, იმიტომ ტყეა. ანზარი იყო ოკუპირებულ ტერიტორიაზე სოფელ ორტევშიც. ცეცხლი ღამის განმავლობაში საკმაოდ ძლიერი იყო. ხანძარი ამ დროისთვის ლიკვიდირებულია. სტიქიის ყველა ზონაში, ხულოში, თელავსა და თუშეთში მეხანძრე მაშველები მთელი ღამის განმავლობაში დარჩებიან და სალიკვიდაციო სამუშაოებს დილიდან განაახლებენ. დემირელის სკოლის დირექტორის ბრალდება განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის დირექტორის მისამართით. ნინო კავთიაშვილი თამარ სანიკიძეს არასწორი ინფორმაციის გავრცელებასა და ცილის წამებაში ადანაშაულებს. ნინო კავთიაშვილის განცხადებით თამარ სანიკიძემ მედია საშუალებებით არასწორი ინფორმაცია გაავრცელა, რომლის მიხედვითაც ნინო კავთიაშვილმა სანიკიძესთან შეხვედრაზე დემირელის სკოლის დამფუძნებლების მხრიდან განხორციელებულ ზეწოლაზე ისაუბრა. განათლების ხარისხის განვითარების ეროვნულ ცენტრში დემირელის სკოლის დირექტორის განცხადებაზე კომენტარი დღეს არ გაუკეთებიათ. დემირელის სკოლის დახურვას კიდევ ერთხელ გამოეხმაურა განათლების მინისტრი. ყველაზე მძიმე დარღვევა, ასე ვთქვათ, დემირელის სკოლის შემთხვევაში იყო ის, რომ დოკუმენტაციაში ფიქსირდებოდა თურქულ სექტორზე მოსწავლეები, რომლებიც რეალურად საქართველოში არ ყოფილან, ანუ ფაქტიურად გამოვიდა, რომ გაფორმებული იყვნენ მოსწავლეები, რომლებიც რეალურად არ სწავლობდნენ სკოლაში. მეორე მხრივ უნდა ვთქვათ, რომ წელიწადში დაახლოებით 10-15 სკოლა ვერ იღებს ავტორიზაციას, ანუ სამწუხაროა, რომ ჯერ კიდევ არის კერძო სკოლები, სადაც დამფუძნებლები და მენეჯმენტი კანონის მოთხოვნებს ცოტა მსუბუქად უდგებიან. ცვლის აჟიტირება ხდება. ეს ბავშვები უბრალოდ გადავიდნენ სხვა სკოლაში და ბაზიდან ამოიქცნენ. ამის შესახებ ბრძანებები კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს იყო ხარვეზი, საქმის წარმონეტი არა. ვერანაირ შეფასებას ვერ მიცემ, არის ბევრი ხარვეზი, რომელსაც აბსოლუტურად არ ვეთანხმები და ამაზე მინდა საუბარი, რა თქმა უნდა და ალბათ მომავალში მომიწევს ამაზე მსჯელობა. არ იყო ხარვეზი, თუნდაც ეს რომ ეს საქმის წარმომების შეცდომა, ამას ვეთანხმები, ხო შეცდომა არის იქ საქმის წარმომებაში დარჩებული და რა თქმა უნდა, მე პირადად ვთვლი, რომ ხარვეზები, რა თქმა უნდა, ყველა კერძო სკოლაშია და საჯარო სკოლებში ბევრია და ბევრი უცხოენოვანი მოსწავლე სწავლობს სხვა სკოლებში, ასობით მოსწავლე ვიცი, რომ ლოკალურად არიან თუნდაც სხვა კერძო სკოლებში. და მე ვიცი, რომ ერთ კლასზე ერთი ინდგეგმა უდევთ, როცა ეს არ შეიძლება. საწეოდ უნდა გქონდეთ და რადგან ავტორიზებული აღარ უნდა შეამოწმონ მაშინ ეს სკოლები. მდგომარე აქცია პერფორმანსი მთავრობის ადმინისტრაციასთან თოჯინების თეატრის თანამშრომლების შეკითხვებზე პასუხს არამხოლოდ კულტურის მინისტრისგან, უკვე საქართველოს პრემიერისგანაც მოითხოვენ. თეატრის თანამშრომლებს სამხატვრო ხელმძღვანელის გათავისუფლების რეალური მიზეზები აინტერესებთ. ხელოვნების პროტესტს დღეს კულტურის სამინისტროში კომენტარი არ გაუკეთებიათ. არც მე და არც აქციაზე მყოფი არც ერთი ადამიანი არ აპროტესტებს ცვლილებას. აქ ლაპარაკი არ არის იმაზე, რომ ვებრძვით კანდიდატს ან ზოგადად რაიმე ტიპის პროგრესს ან ცვლილებას თეატრისთვის. აქ ლაპარაკია იმაზე, რომ ჩვენ ვებრძვით ცვლილების იმ სქემას და იმ მეთოდს, რომელიც გამოიყენა კულტურის სამინისტრომ. მე კითხვები მაქვს პრემიერ-მინისტრთან, მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს არის ადამიანი, რომელსაც ჩემზე მეტად არ უნდა, რომ ხელისუფლებას კონდეს მსგავსი პრეცედენტი და მე იმედს დავიტოვებ, რომ ეს იქნება პირველი და ბოლო, როცა კულტურის სამინისტრო გადაწყვეტილებას იღებს საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე. თბილისის მერია მოსახლეობას პეკინის ქუჩისკენ მოძრაობისგან თავის შეკავებისკენ მოუწოდებს. ქუჩის რეაბილიტაციის ბოლო ეტაპთან დაკავშირებით ტრანსპორტის მოძრაობის სქემა იცვლება. თბილისის მერიის ინფორმაციით ტრანსპორტის მოძრაობა 5 სექტემბრის 8 საათიდან 23 საათამდე ანა კალონდაძის ყოფილი ბულაჩაურის ქუჩიდან ცინცაძის ყოფილი საბურთალოს ქუჩის კვეთამდე შეიზღუდება. როგორც კერძო, ასევე საზოგადოებრივი ტრანსპორტის შემდეგი სქემითი მოძრაობებს ვაჟა-ფშაველას გამზირიდან ავტოტრანსპორტი ბექას ქუჩით ყაზბეგის გამზირზე მოძრავ ნაკად შეუერთდება შეუხვევს ჯერ გამრიკელის, ხოლო შემდეგ ცინცაძის ქუჩაზე, საიდანაც პეკინის ქუჩის გავლით მარჯვნივ 26 მაისის მოედნისკენ განაგრძობს გადაადგილებას.
5 სექტემბრის დილის 8 საათიდან საღამოს 10 საათამდე სრულად იქნება შეზღუდული მოძრაობა ბულაჩაურის ქუჩიდან ცინცაძის ქუჩამდე, ყოფილი საბურთალოს ქუჩის მონაკვეთამდე, ხოლო 10 საათიდან საღამოს 10 საათიდან 6 სექტემბრის დილის 8 საათამდე სრულად იქნება შეზღუდული მანქანების მოძრაობა ცინცაძის ყოფილი საბურთალოს ქუჩიდან მინოტაძის ქუჩამდე. მინდა მოსახლეობას თხოვნით მიმართო, რომ გაითვალისწინონ ეს ჩვენი თხოვნა და არ მოხდეს ეზოებიდან გამოსვლა პეკინის გზის მიმართულებით. ჩვენ გვინდა რომ სრულად იყოს დაცული ტექნოლოგიური პროცესი და მოხდეს თლიანად საგზაო საფარის მოწყობა. ეს სამუშაოები დასრულდება ზუსტად 24 საათის განმავლობაში, ხოლო ამის შემდგომ იქნება აღდგენილი მოძრაობა პეკინის გამზირზე. ნაციონალური მოძრაობის თბილისის მერობის კანდიდატმა ნაწილადების გამგეობის თანამშრომლებისგან პასუხი მოითხოვა, თუ რატომ ეთქვა უარი ბარბაკაძეების ოჯახს ბინის ქირით უზრუნველყოფაზე. სოციალურად დაუცველი ოჯახის ერთი წევრი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირია. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ გამგეობიდან თანხები არამიზნობრივად იხარჯება, ამ დროს კი სოციალურად გაჭირვებულ ოჯახებს დახმარებაზე უარს ეუბნებიან. ნაწილადების გამგეობაში დღეს ბარბაკაძეების ოჯახის წარმომადგენელიც იმყოფებოდა. ძალუდომაშულთან გამართული შეხვედრის შემდეგ გამგეობა ბარბაკაძე ოჯახს დახმარებას დაჰყვირდა. ის რომ ამ ადამიანს მიიღოს ბინის ქირა. შესაბამისად, მართლა არ დამეზარება კვირაში ერთხელ მოვა ზუსტად იგივე თხოვნით, იმიტომ რომ პირად კონტროლზე ყავს აყვანილი მე ეს ადამიანი და ის ბიჭი, რომელიც გასაგებია. ნანახი ეყოლება თავად რამ მდგომარეობაში არის და საცხოვრობს ამ ოჯახს და აქტიური ძალიან კარგი რომ იცხოვრო, მით უმეტეს უნდა მიიღოს დახმარება, ხო ამ ბიჭმა. ამიტომ კეთილი ვინებოც უყველა, ვისაც ეკუთვნის ეს და მიიღეთ გადაწყვეტილებები, რომ ამ ოჯახს მიიღოს. ნებისმიერ შემთხვევაში რომელიმე ოჯახის გასაჭირს როცა ეხება საქმე, ნებისმიერ ადამიანს ზადვართ ხელი ჩამოვართვათ, დავეხმაროთ იმ ოჯახს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. პატრიოტ ალიანსის თბილისის მერობის კანდიდატმა დედაქალაქის საკრებულოს მაჟორიტარი კანდიდატები წარუდგინა. ირმა ინაშვილის თქმით, პარტია თვითმმართველობის არჩევნებისთვის ეტაპობრივად წარადგენს კანდიდატებს და მათ შორის აქცენტი ახალგაზრდებზე გაკეთდება. ირმა ინაშვილმა ასევე პატრიოტ ალიანსის კანდიდატების მიმართ გარკვეული ძალადობრივი მექანიზმების გამოყენების ფაქტებზეც ისაუბრა. ჩვენ ყოველთვის ვაქცევთ ყურადღებას იმას, რა უნდა ამომრჩეველს, ვინ უნდა ამომრჩეველს. ჩვენ თავს არ ვახვევთ ხალხს, ჩვენს კანდიდატებს, ვინც ჩვენ მოგწონს, იმათ კი არ წარვადგენთ. ხალხი ასახელებს. ამიტომ ეს ადამიანები გარკვეული გამოკითხვების შედეგად შეირჩა, რასაც ჩვენ ვაწარმოებდით თბილისის ამ უბნებში და მე მიხარია, რომ ძალიან წესიერი პროფესიონალი ადამიანები არიან წარდგენილი ჩვენი გუნდის მიერ კონკრეტულად ამ ოლქებში. მე მგონია, რომ გარკვეულწილად თუ მომეც ამის შესაძლებლობა, მე შევძლებ, გავუძღვე და წარმოვადგინო ვაკის რაიონი. ძირითადად ინფრასტრუქტურული პროექტები, იმიტომ რომ ჩვენ ფაქტობრივად ვართ მსხვერპლი ინფრასტრუქტურული ძალიან მახინჯი პროექტებისა. ვაკემ აბსოლუტურად შეიცვალა და არა მარტო ვაკემ შეიცვალა საერთოდ სახე და მე ძალიან მინდა, რომ ამ საკითხით წავდგე საკრებულოს წინაშე. სოფელ რუხში სოციალურად დაუცველ ერთ-ერთ ოჯახში ევროპული საქართველოს ზუგდიდის მერობის კანდიდატი იმყოფებოდა. 79 წლის მარტოხელა ქალბატონი მეორე ჯგუფის ინვალიდია. იღებდა სოციალურ შემწეობას 60 ლარს, რომელიც 40 ლარამდე შეუმცირეს. ადგილობრივი ამბობს, რომ არაერთხელ მიმართა სოციალური დაცვის სააგენტოს მიზეზის გასარკვევად, მაგრამ დღემდე პასუხი ვერ გაიგო. მერობის კანდიდატი ქალბატონს პრობლემის გარკვევას დაპირდა, ასევე ევროპული საქართველოს ინიციატივაც გააცნო, რომლის თანახმადაც თვითმმართველობის არჩევნებში მოგებულ რაიონებში ბიუროკრატიული ხარჯების და პრემია დანამატების გაუქმებით გაიზრდება პენსია და სოციალური დახმარება. გაქო 40 ლარიო. რატომ ეთქიდა? რა ვიცი, ასეთი მოვიდა ოცნობაო ჩემთანო. და 40 მანეთი გაქო. 40 მანეთი წამალი არ მეყოფა დღეში. გამგებელთან მივედი და იმან მითხრა, ის ჩვენ არ გვეკუთვნისო. ჩვენი პროგრამა პენსიასთან დაკავშირებით არის ამ ადამიანებისათვის ძალიან მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, ეს არ არის საკმარისი იმისათვის, რომ ამ ადამიანებმა უზრუნველად იცხოვრონ, მაგრამ ეს არის ის, რისის შეთავაზება ჩვენ ამ ჯერზე შეგვიძლია.
ყოფილი ციხის სკვერად გადაკეთებას ითხოვს ქუთაისში პარტია გაერთიანებული დემოკრატები თავისუფალი საქართველოს მერობის კანდიდატი. გოგი წულაიას თქმით, შენობა დანგრევის პირასაა, შიგნით კი ანტისანიტარია და ქვეწარმავლები მომრავლდნენ, რაც მოსახლეობას საფრთხეს უქმნის. მერობის კანდიდატი ადგილობრივ ხელისუფლებას დროული რეაგირებისკენ მოუწოდებს. ადგილობრივ თვითმმართველობაში სატელევიზიო კომენტარს არ აკეთებენ, თუმცა განმარტავენ, რომ შენობა ეკონომიკის სამინისტროს ბალანსია. თითქმის 10 წელია უკვე ეს შენობა ასე არის მიტოვებული, ეს არის ბოროტების სიმბოლო. მოსახლეობას უქმნის საფრთხეს და სამინისტროზე, ეკონომიკის სამინისტროს ამოცანა, რაც შეიძლება ძვირად გაკიდოს, ქალაქის ხელისუფლების ამოცანა, რაც შეიძლება დროზე მოუაროს, წესით უნდა იყოს ქალაქის ხელისუფლების ეს ამოცანა და აქ ხდება ინტერესი და კონფლიქტი. დღევანდელი თვითმმართველობა ესა ბუტაფორია, რამე თუ თვითმმართველობა თუ არის თვითმმართველობა, მაშინ მას უნდა ეკუთვნოდეს ყველა შენობა ნაგებობა, რაც მის ტერიტორიაზეა და მაშინ უდიდესი გადასახადების უმეტესობა უნდა რჩებოდეს მის და საქართველოს პრეზიდენტმა 79 წლის მწვრთნელთან ლევ სარქისოვთან ერთად ექსპედიციაში მიიღო მონაწილეობა. გიორგი მარგველაშვილი ექსპედიციის მონაწილეებთან ერთად ყაზბეგში გუდაურის მახლობლად usახელო მწვერვალზე ავიდა და ახალი მარშრუტი შეადგინა. usახელო მწვერვალ საქართველოს კონსტიტუციის სახელი მიენიჭება. მისი სიმაღლე 3170 მეტრია. მთაში გასვლა საქართველოს კონსტიტუციის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიებების ფარგლებში იგეგმებოდა, თუმცა ბორჯომის ხანძრის გამო შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე საზეიმო ღონისძიებებთან ერთად აღნიშნული აქტივობაც გადაიდო. ასეთი იყო ბოლო ინფორმაცია ამ დროისთვის. მე ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.